მოგესალმებით მეგობრებო, მინდა შემოგთავაზოთ მეტად საინტერესო რუკის განხილვა. ეს რუკა არის გამოშვებული 1587 წელს ურბანო მონტის მიერ. ეს არის ურბანო მონტე, უბრალოდ ეს არის მისი ავტოპორტრეტი, რომელიც მან მის მიერ შექმნილ რუკაზე ჩახატა. მამამისის ოჯახი იყო წარჩინებული, რომლიდანაც გამოვიდნენ ცნობილი, ესე ვთქვათ, კარდინალები. როგორც ხედავთ, აქ არის აღნიშნული ცეზარი მონტი, ეს იყო ერთ-ერთი კარდინალი, ცნობილი, ძლიერი. ანუ ნათესავები იყვნენ ისინი. მას წვდომა და შეხება ჰქონდა ვატიკანის ბიბლიოთეკასთან. სწორედ ვატიკანის ბიბლიოთეკაში ინახებოდა მრავალი წელი მისი, ესე ვთქვათ, ეს შედევრები, რომელიც შემდეგ აღმოჩნდა ერთ-ერთი კოლექციონერის, დავით რამსის ხელში. ეს რუკები მან გახადა საჯარო და გამოაქვეყნა. ეხლა კი შემოგთავაზებთ თავად დავით რამსის ამ კოლექციონერის ვებგვერდს, რომელსაც ქვევითკენ მიუთითებ და ლინკის საშუალებით თქვენ შეძლებთ მის მონახულებას. ესე იგი, ეს არის ურბანო მონტეს რუკები, არის დაჭრილი, ანუ გვერდების მიხედვით არის წიგში მოცემული, რომელიც აქ შეერთებული დავით რამსის და გამოქვეყნებული, ესე ვთქვათ, ერთ სახად, ერთ ფაილად, ერთ გვერდად, ერთ ფორმატში, რაც გვიადვილებს ჩვენ ამ ყველაფრის ხედვას. რამე თუ დამეწუნებით, რომ თითეული ფურცლებიდან ამოღებული დეტალების ერთობლიობაში დანახვა იძლევა ერთ მთლიან სახეს რუკის ატლასის და ძალზედ კომფორტულია. ეს არის, ესე ვთქვათ, ის ნაწილები წიგნიდან, ამოღებული თითოეული გვერდიდან, საიდანაც შემდეგ პროექტირება მოხდა და შეივსო მთლიანი ატლასი, რომელიც სახეც აი აქ არის მოცემული, რომელსაც შემოგთავაზებთ. ეხა ეს არის ეს რუკა, მივიტან ეხა მე საქართველოსთან, გავზდი აქ პლუსის საშუალებით გაიზარდოს რუკა. შეიძლება ადგილზე დაკლიკვით მოახდინოთ მისი გაზდა და პატარავება. ჩვენ გვაინტერესებს ახლა მოცემული რეგიონი, რადგანაც ეს არის, წარმოიდგინეთ, საქართველო 1587 წელს შექმნილი რუკა და დავაკვირდეთ ჩვენს გარშემო რა ხდებოდა, ანუ როგორი გეოპოლიტიკური სიტუაცია არსებობდა, ვინ იყო ჩვენი სამეზობლო, რა ქვეყნები არსებობდნენ და რა ქვეყნები აღარ არსებობდნენ დღეს და საერთოდ როგორ მდებარეობას წარმოადგენდა იმ დროინდელი საქართველო სოფლიო პოლიტიკურ რუკაზე. როგორც ხედავთ, საქართველო არის მოქცეული, რა თქმა უნდა, კასპიისა და შავი ზღვის შორის. აქ პირნათლად ჩანს, რომ საქართველო არ არის ერთიანი, რადგანაც ორ განსხვავებული ფერით არის გამოსახული. ერთი ფერის ეს არის წითელი, რომელსაც რუკაზე აწერია მეგრელია, მეორე მხარე არის თეთრი, გეორგია. მაგრამ ჩემ და გასაოცრად, მე ცოტა ეხა მინდა გავადიდო რუკა, აქ არის ერთი ისეთი ფაქტორი, რამაც მე ძალიან გამაკვირდა. შეხედეთ, აი აქ პირდაპირ წერია დერბენტი. დერბენტი კი დაღესტანში იმყოფება და პრობლემა იმაშია, რომ აქ რო გადახვიდეთ, ესე იგი კავკასიის მეორე მხარეზე, ახლა იმედია, რომ ჩანს მაუსი თუ ვაკეთებ მუნიშნას აი ამ ტერიტორიისას, აი აქ პირნათლი ჩანს, რომ ესე იგი საქართველო გადადიოდა კავკასიის იქითა მხარეს და პირდაპირ წერია გი ო გი ა ნ ი. ესე იგი თავისთავადაც, ანუ ფერი ხედავთ, რომ ეს ერთი ფერია, რას ნიშნავს, რომ ეს ერთი ტერიტორია არის. ეს წითელი, რაც ხედავთ, ესეც ნიშნავს, რომ ერთი პოლიტიკური ერთეულია, წითელ ფერად არის და აწერია მეგრელია, კოლხიდა. ანუ ხედავთ, რომ ადრეც საქართველო ორად იყო გაყოფილი, აღმოსავლეთ, დასავლეთ საქართველოს. აქ კი შეიძლება იგულისხმებოდეს, რომ იყოს ქართლი, იყოს კახეთი, მაგრამ ყველა მხრივ ძალიან ძნელად წარმოსადგენია კავკასიის მეორე მხარეს, თუ რატო არის საქართველო გამოსახული და პლუს საქართველოს დიდი ნაწილი რატომ არის კასპიის ზღვაზე. აი ხო ხედავთ რა, საქართველოს გასავალია კასპიის ზღვაზე.
შეიძლება ეს ქვეყნები ამ დროს ვასალურ მდგომარეობაში იმყოფებოდა, მაგრამ ჩვენ როგორც ვცდით ისტორიიდან, ოდესაც ერთიანი საქართველოს ხვევა დაიწყო, ერთიანი საქართველოს ხვევის შემდეგ ფაქტურად მე-16 საუკუნეში არ უნდა არსებული იყო საქართველო მეორე მხარეს, იმიტომ რომ იგივე ეს ჩვენი ჩეჩენი, ინგუში, დაღესტნის სხვადასხვა ეთნოსები, რომლებიც ჩვენ დაქვემდებარებაში იყვნენ, თქვათ მე-11, მე-12, მე-13 საუკუნეში, ანუ მონღოლებამდე პერიოდს გულისხმობ, ფაქტიურად ისინი მე-15, მე-16 საუკუნეში არამცდურ დამოუკიდებელ სუვერენულ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებად წარმოიქმნენ, არამედ დაიწყეს მათ აქეთკენ საქართველოს შევიწროება, საიდანაც ყველას მოგეხსენებათ არის ესეთი ცნობილი ქართული სიტყვა ლეკი, რასაც უკავშირდება წალეკვა, და სწორედაც აი ამ ტერიტორიებიდან ხდებოდა წალეკვა. მაგრამ ჩვენ აქ რუკაზე ვხედავთ, რომ ეს ტერიტორიები საქართველოს პოლიტიკურ ერთეულში შემოდის. დავაკვირდეთ, შემდეგ რეები წერია ამ რუკებზე, როგორც ხედავთ, წერია დერბენტი. აქ თუ არ ვცდები, უნეწეროს ბელაქანის მხარე, აი აქ თუ არ მეშლება, უნდა ეწეროს შირვანი, ეს უნდა იყოს ბაქო, გიმრი, ეს სასომხეთია, არმენია, ეს ნოეს კიდუბანია გამოქვეყნებული, აი ეს კი არის ტბილისი. ანუ როგორც ხედავთ, ტბილისი საქართველოს დედაქალაქი იმყოფება აი ამ პოლიტიკურ ერთეულში, სადაც გარშემო აქვს კიდე ორი დიდი ქალაქი, ეს ალბათ ცხეთა იქნება და გორი ან რაღაც გაუგებარია ჩემთვის აი ამ წუთში. გიორგი საინტერესოა, ძალიან გთხოვთ, თუ შეიძლება გამომეხმაუროთ, ვინც კი გადავლებთ ამ რუკას, თუ რაზე აქვს ლაპარაკი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი ობიექტი არის დაწნეული ამ რუკაზე, რომ ფაქტიურად ვერ ხვდები. ნამდვილად არც ისტორიაში გამიგია, არც სხვა რაიმე წყაროებში, ესე იგი არსად ესეთი ტოპონიმები გამოქვეყნებული არ არის, რომელიც ამ რუკაზეა დაწნეული. მაგალითად საინტერესო ფაქტია კიდე, რომ ავიღოთ ტარტარია რუსეთის ტერიტორიაზე. დღეს უკვე ძალიან სერიოზულად არის გაჟღერებული ეს თემა, რომ არსებობდა ტარტარია სინამდვილეში. რუსებმა მერე მოიგეს ომი ტარტარიასთან, ნაპოლეონთან ერთად. ფაქტიურად არის ესეთი თეორია, რომ მათ ტარტარია დაამაცხეს, რის შემდეგაც შემოიერთა მოსკოვი, ესე ვთქვათ, ლენინგრადის, პიტერის მხარემდან მთლიანად გახდა ერთი რუსია. მაგრამ აი ეს ფაქტი, რაც აქ წერია, რომ არის ტარტარია, ეს ძალიან საინტერესო ფაქტია. მე-15 ქართველებს გვაქვს ესეთი სიტყვა დარჩენილი, ტარტაროზი, და სწორედაც ვფიქრობ, რომ აი ამ მხრიდან იყვნენ ეს ტარტაროზები, თავს უგვესხმოდნენ. შემდეგი მნიშვნელოვანი ფაქტორია კიდე, მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრა, აქ არის ესეთი რაღაც ასირია, როგორც ხედავთ, არის ასირია და სასომხეთი პირდაპირ უდგება საქართველოს. ესე იგი ასურელი მამები, ხო, რომელიც საქართველოში ჩამოვიდნენ და მათ შემოიტანეს, ესე ვთქვათ, მართლმადიდებლური ქადაგება, აღმოჩნდა, რომ ეს ასირია სინამდვილეში არის ხელმარჯვნივ საქართველოდან ირანის მხარეს დახრილი და არა ხელმარცხნივ, სადაც ჩვენ ტრადიციულად მიგვაჩნია. ანუ ვთქვით, მიაქციოთ ყურადღება. ასირიას ჩვენ ტრადიციულად, ანუ სირიას მივიჩნევთ აი ამ ტერიტორიაზე, რაც დღევანდელ რეალობას, წინა წარსულ რეალობისგან ძალიან განასხვავებს, რადგანაც ასირია, როგორც ხედავთ, 300-400 წლის წინ იმყოფებოდა, ესე იგი ხელმარჯვნივ, დღეს ფაქტურად იმყოფება ხელმარცხენ. ნუ ესე საორიენტაციოთ რომ ავიღოთ ფაქტიურად, და გამოდის, რომ აი ეგიდან ადვილად მოახდენდეს შემოღწევას საქართველოს.
საქართველოს შასტირილ იმამები და სწორედ კახეთში მარტყობში ალბათ აიქიდან მოხდა წამოსვლან ამოყვნ კასპიის ზღვას ან ტყვარს სხვადასხვა ვარიანტები შეიძლება არსებობდეს მაგრამ თვითონ ის ფაქტი რომ არსიდიან მდებარეობს იმ ადგილზე სადაც ეხა იმყოფება ირანი ეს ბევრისთვის ფიქრობ რომ უცნაური იქნება და სწორედაც ჩემ ვიდეოს ვარქმევ ამ სახელს ასირიას ირანის ადგილას რა უნდა და გთხოვთ თუ ვინმე ვიცით გამეცით პასუხი იმიტომ რომ ასირია არის ძალიან მნიშვნელოვანი წერტილი ქართულ ისტორიაში სრულიად ეს არის ის წერტილი ის ათონის წერტილი საიდანაც იწყება ქრისტიანობის სერიოზული ქადაგება ჩვენ ასურელ მამებს გულისხმობ და ძალიან ბევრი რამე უკავშირდება ამას და ის ფაქტი რომ ასირია იმყოფებოდა ფაქტიურად ხელმარჯვნივ საქართველოდან ახლოს დღევანდელი ფაქტიურად ირანის ტერიტორიაზე და ჩვენსა და ასირიას შორის იყო მხოლოდ სასომხეთი გაცილებით სხვა რეალობას გვაძლევს იმისგან რაც ჩვენ სკოლებში გვისწავლია აქ ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტია ჩემთვის ეხლა როგორც გითხარით ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ვინმე კითხო იქნება იყოს ცოდნე რომ გამწეს პასუხი თუ რატომ იმყოფება ასირია კონკრეტულად ამ ადგილზე ეხლა კი მინდა უცბად განახოთ სხვა ბევრი საინტერესო დეტალები ამ რუკაზე ისეთი რაღაცებია დათნეული და შემორჩენილი რომ ბევრისთვის შეიძლება იყოს შოკის მომგველიც აქ არის ესე იგი ადამიანი გოლიათები გველეშაპები სხვადასხვა ურჩხულები სხვადასხვა პიტონები ტრიტონები და ათასი ჯიშის რჯულისა და ურჯულოების არსებები ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცებია მე ხა უცბად ვაკეთებ ამ ყველაფერს თქვენ კი შეგიძლიათ ნამდვილად დასვენებულად მითუმეტეს ხა ამ კორონავირუსიდან გამომდინარე უმეტესობა სახში ზის გადაამოწმოთ ეს ინფორმაცია შეხედოთ აქ ძალიან ბევრი საინტერესო რამე შეგიძლიათ ნახოთ და შემდეგ გამიზიაროთ და შეგვიძლია გავმართოთ ამ ვიდეოსთან კომენტარები თუ რა ხდება და გთხოვთ კიდე მიაქციოთ ყურადღებას რა საინტერესო ფაქტორია აი მაგალითად აქ არის მოთავსებული კარვები არის მოთავსებული ესე თქვა ცხენები და ეთყობა რომ ეს ხალხი არიან კაჩევნიკები რომ იტყვიან მომთაბარე ხალხია და რომ შეხედო თქვა ისევე საქართველოს ალბათ თქვენ ესევე ეგრევე დაინახავთ რომ ჩვენთან აქ შენობები არის უკვე მასიური ქვაკირის ესე ვთქვათ აი როგორც ხედავთ ჩვენთან არის შენობები ამით პირდაპირ არის მინიშნება რომ ამ ტერიტორიაზე არის გამაგრებული ესე ვთქვათ შენობები და ეს არ არის რაღაც მომთაბარე ერი ისეთი როგორებიც იყვნენ თქვათ ჩვენი მეზობლები ტარტაროზები მაგალითად გამოჩდება ეხა აი ხედავთ ტარტარია მე ვთვლი რომ ეს ტარტაროზები არიან შეიძლება შეესთამაში ვიყო თუ ეს უკეთესი სხვა ინფორმაცია გაგთხოვთ გამიზიაროთ აი ტარტაროზები ხედავთ რომ კარვებში ცხოვრობდნენ ანუ მომთაბარე ხალხი იყვნენ რა ესე რომ თუ მოგეწონათ ვიდეო გთხოვთ არ დაიზაროთ გააზიარეთ და ლაიქეთ და ამ ყოველივე შემდეგ ხვალვეცდები რომ ისევე რაღაც ვიდეო გავაკეთო ამასთან დაკავშირებით და შეგვიძლია კომენტარების საშუალებით ავაწყოთ დიალოგი და აღმოვარჩინოთ ბევრი საინტერესო რამესე რომ ჩემთვის ფასო მეგობრებო ვისაც დრო გაქვთ სურვილი და ინტერესი გაგიჩნდათ გიწევთ ესე ვთქვათ განხილვაში ამ საინტერესო რუკის ეს არის სოფლიოში არსებული ცნობილი პირველი ატლასი ურბანო მონტესი რომელიც ითვლება ერთ-ერთ შედევრად და დიდი სიამოვნებით განვიხილავ ნებისმიერ ადამიანთან ვისაც კი დაგაინტერესდა მადლობთ ყურადღებისათვის.